კაცო, საშუალებას გაძლევთ. იმ სიკარგისკენ და იმ ბრძოლაში უნდა ჩაებათ, რომელ ბრძოლაშიაც აი ჩვენო ვარ ჩაბმული, რომ ჩვენი ქართული მიწები უცხოელებზე არ უნდა გაიყიდოს. დამთავრდა. და ვერც გაიყიდებათ, რაც გაყიდულია, იმასაც დავაბრუნებთ მოამაგის. აქ არა მარტო მიწებზე და ამ არაბულ ქალაქებზეა პროტესტი. ჩვენ ვაპროტესტებთ იმას, რომ ზოგადად მიგრანტებზე ჩუქდება ბინადრობის უფლება. ჩუქდება იმიტომ, რომ ისინი უბრალოდ ბინას ყიდულობენ და ამისთვის ისინი საქართველოს ჩუქნის ბინადრობის უფლებას. ანუ ბინადრობის უფლებას არ ყიდულობენ, ისინი უბრალოდ თავისთვის ყიდულობენ სახლს. და ჩვენ ჩუქნით რომ მოდი იცხოვრე რამდენი ხანიც გინდა რა პრობლემა არ შეგექმნება შენ ანუ ეგ მდგომარეობაა საქართველოში დღეს 10,000-ობით მიგრანტი სრულიად რაღაცა მიწის და არაბულ ქალაქების და ამის გარეშეც აქ იძენს ქონებებს სახლებს და ოჯახებით ჩამოდიან ანუ მაგის უფლებას ვაძლევთ ჩვენ და ეგეც უნდა შეიცვალოს ეს არის დიდი პრობლემა არაბული ქალაქები არის რაღაც გავლენის ზონის შექმნა. ის ცალკე დიდი პრობლემაა, რომელიც ამ ხალხს უფრო მეტად მოიზიდავს კიდევ ამ მიგრანტებს აქ საქართველოში. როცა ეცოდინებათ რომ აქ თავიანთი ხალხის გავლენის ზონაა, რომელმაც იყიდეს აქ ნახევარზე მეტი მთავრობა. იმხელა ფული ჩადეს და ნაყიდი ყავთ და მათი ასე ვთქვათ გონორი ხო ამ რო ჩამოვლენ, უფრო დიდი იქნება, უფრო მეტი ბლატავებენ, უფრო მეტი უბნებს შექმნიან. ანუ ეგ არის რაღაცა გავლენის თავიანთი ასე ვთქვათ ქალაქს ოიშენებენ თორე ზოგადად ხო აგერ ქალაქი თბილისი სავსეა მათი იმიტომ რომ ყიდულობენ 100,000-ად ეხა 150,000-ზე აწიეს ბინებს და ბინადრობის უფლებებს ჩუქნიან მათ და მათ ოჯახის წევრებს ხო ანუ ეს არის პრობლემა ეგ უნდა შეიცვალოს ზოგადად მიგრაციასთან მიდგომა უნდა შეიცვალოს და ეს ხალხი რო ჩამოდის აქ უნდა ტურისტებად კი ბატონო მოგზანდით ნორმის ფარგლებში მოიქეცით პატივი ეცით აქაურ წესებს პატივი ეცით საქართველოს ეკლესიას და რომ მოდიხართ ნორმალურად მოიქეცით ეკლესიის დათვალიერება თუ გინდათ კი ბატონო დაათვალიერეთ მაგრამ წესიერად მოიქეცით ეგეც მე ძალიან არ მომწონს იმიტომ რომ რავი ეხლა ტურისტები ჩამოდიანო და რავი მე რა ტურისტია და რაღაც ფულს ტოვებს მაგაზე უნდა იყოს რომ რაღაც ფულს ტოვებს აქ აქედან უნდა შემოვიფაგროთ, წესიერად მოიქცნენ, წესიერად ჩაცმულები მივიდნენ და იქაც ნორმალურად მოიქცნენ, ხო რა, ან მონასტერში სიგარეს ეწეოდა და ვიღაცა აჭყაპნიან და თავშალს იფარებენ და იცინიან და რაღაც ეგეთი რამდენი შემთხვევა იყო, ხო? ხო და აქედან გამომდინარე, ანუ ზოგადად უნდა გამკაცრდეს ამ უცხოელებთან მიდგომა. უნდა აიგზავნოს მინდრობის უფლების გაცემა ასე რომ იყიდება რაღაც გარკვეული გამონაკლისების გარდა რასაც საქართველოს ჭირდება რაღაც კონკრეტულ სფეროში იქნება თუ რაღაც თითოეულ რამდენიმე ადამიანი შეიძლება ეგრე გაიცემოდეს ბინადრობს რომ რაც ეხა ხდება ეგ უნდა აიკრძალოს ზოგადად ამ ქვეყანაში თუ ეგ უყავს ჩვენ გაივსო ეს ქვეყანა უცხოელებით ის არაბული ქალაქები პლუს ზემოდან არის დიდი პრობლემა და მაგით ის დეველოპერები რატო არიან გახარებულები და რატო არა აქვთ მათ პრობლემა აი თვითონ ხო აქვთ ბიზნესი თვითონ აწარმოებენ თვითონ აშენებენ თვითონ უნდა გაყიდონ და ან ფული მათ ხომ უნდა დარჩეთ ანუ ვიღაცა კომპანია შემოდის ისინი აშენებენ და იმათმა უნდა გაყიდონ ხო ანუ ასე ვთქვათ ბიზნესში შემოდიან ხო ამ ბიზნესში ის ხალხი არაბები რატო არა აქვთ ამათ პრობლემა იმიტომ არა აქვთ რომ ეს რომ თუ მოხდება და არ მოხდება რა თქმა უნდა არ დავუშვი თუ მოხდება ეს და ისინი აშენებენ ამ ქალაქს ხო გაიზრდება საქართველოზე ესა ყურადღება რომ აი მე ამ ქალაქში ფული არ მაქვს მაგრამ მოდი აგებ თბილისში შემიძლია ბინა ვიყიდო რუსთავში შემიძლია ბინა ვიყიდო ამ უცხოელების რა ეხა კწანიში იმ რაღაცა დიდრული მასში ვერ ვიცხოვრებ მაგრამ სხვაგან ვიცხოვრებ რა პრობლემაა ხო გამოკეთებ სოფლებში კაცო გამოკეთებ ვერ ვიცხოვრებ მაგრამ ბათუმში ვიცხოვრებ ხო რა პრობლემაა მაგიტო უხარიათ ამ დეველოპერებს იმიტომ რომ ეგ ყურადღება რომ გაიზრდება ესენი ააშენებენ ამ კორპუსებს და ისინი იმაზე გაყიდიან ამიტომ არიან ისინიც გახარებულები რომ მარტო იმ რაღაც კონკრეტულ ლოკაციაში კი არ ელოდებიან მიგრანტების
რაოდენობას, ისე ზემოდან ელოდებიან ზღვა მიგრანტების რაოდენობას, საიდანაც ფული უნდა იშოვონ. აი ეგ არის რეალურად პრობლემა და ეგ არის გასაპროტესტებელი და მოსაგვარებელი ამ ქვეყანაში.